კიბოსთან არსებული სტიგმის დაძლევა, ასევე კიბოს შესახებ არსებული მითების დამსხვრევა და ყველას კიდევ ერთხელ შეგამოსწრებს მითები და თქვენ შედავთ პოსტერზე ის ოთხი ძირითადი მითი. პირველში მიდის წარმოება ტრადიციული საერთაშორისო პარტნიორები და ისე ონკოლოგიური დაავადებების ბრძოლასთან დაკავშირებით, პირველ რეალიზაციასთან დაკავშირებული ღონისძიებები, ფიზიკური აქტივობის 1/3 შემთხვევების თავიდან აცილება არის შესაძლებელი. სამინისტროსთან ერთად, რა თქმა უნდა, დაისახა მთავარ მიზნად, რომ კიბოს კონტროლის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, როგორც ერთ-ერთი, ვთქვათ, ეს გახლავთ გულში ზაფხაზავადები, კიბო, დიაბეტი და მოქმედებს აი ამ პრევენციის თვალსაზრისით, რომელიც თავიდან აცილება მიქცევითი რისკ ფაქტორების მოქმედულობაში. წელს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ასევე მოიხსენიებათ, რომ გარდა მიზნობრივი ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამებისა, რომელიც ხორციელდებოდა უწეროთა კიბოსთან ბრძოლა ძალიან კომპლექსური თემა არის და შესაბამისად ინტეგრირებული და მრავალმხრივი მიმართულებებით არის აუცილებელი ღონისძიების დაგეგმვა და განხორციელება. დღეისთვის სახელმწიფო ახორციელებს ეს კომპონენტს, რომელიც გახლავთ ონკოლოგიური დაავადებების სკრინინგი, 4 დაავადების სარძელი ჯირკვლის, საშლოსნო სყელის, კოლორექტალური და პროსტატის კიბოების, კიბოს ადრეული დიაგნოსტიკა და სკრინინგი. არის აბსოლუტურად დაფინანსებული სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში და შესაბამისად კონკრეტული ასაკობრივი ჯგუფის, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს შეუძლიათ ისარგებლონ ამ პროგრამით. დიაგნოსტიკის შემთხვევაში ასევე, როგორც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში, სამედიცინო დაზღვევის პროგრამის ფარგლებშიც საქართველოს თითოეული მოქალაქე არის გარანტირებული ბაზისური სამედიცინო პაკეტით, რომელიც აფინანსებს როგორც ონკოქირურგიის შემთხვევებს საჭიროების შემთხვევაში, ასევე ქიმიოთერაპიის, ჰორმონოთერაპიისა და სხეული თერაპიის თვითონ მომსახურებას. ჩვენი ძირითადი პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური ძირითადი გარანტიები შექმნილია ჩვენი პაციენტებისთვის, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის პრობლემაც პრაქტიკულად გადაჭრილია, ისევ და ისევ რჩება ხარისხი სერვისების და სწორედ ამ კუთხით ჩვენ ვაძლიერებთ თანამშრომლობას როგორც ადგილობრივ დარგის პროფესიონალებთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან. მოგეცნებათ, კიბო გახლავთ სიკვდილოვის ნომერი მეორე მიზეზი საქართველოში გულ-სისხლძარღვთა დაავადებების შემდეგ დაახლოებით სიკვდილოვის 12% მოდის კიბოზე, რომელიც საერთაშორისო ციფრებთან მისადაგებულია, დაახლოებით ასეთივე ტენდენცია გახლავთ დღეს. აი დღეს გამოქვეყნდა სწორედ მსოფლიო მოხსენება კიბოს შესახებ 2015 წლის, სადაც არის რამოდენიმე ციფრი გლობალურად. ყოველწლიურად არის დაახლოებით 14 მილიონი ახალი შემთხვევა მსოფლიოში, 8 მილიონი საწუხაროდ გარდაცვალების შემთხვევა და ეს პროცენტულად არის დაახლოებით იმ ფარგლებში, რასაც მიგეუბნებით საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენთან პირველი სიკვდილობის მიზეზი გახლავთ გულ-სისხლძარღვთა დაავადებები და შემდეგ მოდის კიბო. რაცაც მეკითხებით გვიან დიაგნოსტიკასთან დაკავშირებით, ყოველ წლების განმავლობაში ოდნავ მოიმატა შემდეგ რაც სკრინინგის პროგრამები შემოვიდა ქვეყანაში და სახელმწიფომ დაიწყო მისი სრული დაფინანსება პირველი და მეორე სტადიაზე კიბოს გამოვლენის მაჩვენებელმა, მაგრამ ეს დამაკმაყოფილებელი არ არის. ყველაზე დიდი პრობლემაა, რომ თითქმის 60% კიბოს შემთხვევებისა დგინდება, ვლინდება მესამე და მეოთხე სტადიაზე. აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მთავარი მიზანი აი სტრატეგიისა, რომელიც ქვეყანამ შეიმუშავა და გეგმის ახუცვიანი სტრატეგია და სამოქმედო გეგმა ახლავთ ის, რომ რაც შეიძლება ადრეულ სტადიაზე იქნეს კიბო გამოვლენილი.